პერუს დედაქალაქში ექს-პრეზიდენტის ალბერტო ფოჰიმორის ქალიშულის უჩეოლო ქორწინება შედგა. ალბერტო ფოჰიმორი ამჟამად საჯდილს პერუს ციხეში იყრის მას ბრალი ეგრეთ წოდებული სიკწილის ბრიგადების შექმნაში და მემასხენელი ლიდერების სიკვდილში ედა. სასამართლომ მას 25 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. ქორწინების ცერემონიას რამდენიმე ათეული ჟურნალისტი ადევნებდა თვალს. თავდაპირველად პოლიციის ერთ-ერთ გაყოლებასთან თეთრი ლიმუზინი გამოჩნდა რომელშიც მეფედედოფალი ისხდნენ ამის შემდეგ პოლიციის შენობას კიდევ ორი სტუმრები ცავშე ავტობუსი მოახლოვდა ექსპრეზიდენტი სამართალ დამცველებმა საზეიმო კოსტიუმის ჩაცმის უფლებაც მისცეს გავრცელებული ინფორმაციით ფოჰიმორის ქალიშვილი ხელისუფლებისგან ქორწინების ცერემონიის ციხეში ჩატარებას უკვე რამდენიმე თვეა ეთხოს ჯერჯერობით ცერემონია ციხის ეკრესიაში შედგა ექსპრეზიდენტმა 30 წლის ქალიშვილი საკურთხეველთა თავად მე მიიყვანა